მობრძანდით ხალბატონანანან. აკეთ მომწევა. კი ბატონო, თუ აკეთ გნებო, გამარჯობა ხალბატონანანა, მადლობა. და მე გადმოვალ თქვენსკენ. მოდი ჩელე აქედან გაგატარებ. ხო, მე ესე ჩელე. სხვათაშორის უნდა ჩავიფიქრო, მე აქ არასოდეს არ ვდავარ პირდაპირ ეთერის დროს. პირველ რიგში გამარჯობა და ჩემი ასე ვთქვათ მოკრძალებული კომპლიმენტი მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან მისაღები და ყოველთვის საინტერესოა თქვენი მოსმენა ბევრ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. სხვათაშორის როდესაც გავიგეთ მართლა რომ თქვენ იქნებოდით ჩვენი სტუმარი, ყველამ ერთხმად რაღაცა აუ რა ჩვენი ძალიან საინტერესოა ჩვენ ფაქტიურად 10 წლის არის ხო შენი 9 წლის და ჩემი 11-ის და გვიახლოვდება ის ასაკი ჩემთან დაწყებულია, ჩემ შემთხვევაში დაწყებულია. ხალბატონა, მოკლედ ნახეთ რამდენი კითხვები, ასე ვთქვათ, გამზადებულია ყველა. გამზადებული გვაქვს და რა ხდება გარდატეხის ასაკი? კი ბატონო. კეთილი, მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მე თქვენ გისმენდით. საუბარში და გავაგრძელებ იქეთან, საიდანაც ბატონმა კახაბერმა დაიწყო, რომ მე გარდატეხის ასაკშია, იმ ასაკს ელაპარაკობდით. თქვენ რომელი ზუსტად გარდატეხის ასაკისათვის არის დამახასიათებელი? რომ მე აი ჩემი სახელის მიმართ, კახაბერის მიმართ, ხო? და ძალიან ხშირად მოზარდები ამ შემთხვევაში საკუთარ სახელსაც არ ამშღავნებენ. ან პირიქით ძალიან იამაყებათ და საკუთარ სახელთან იდენტობას განამტკიცებენ. ეს არის ასაკი, რომელსაც ფსიქოლოგები უწოდებენ იდენტობის პერიოდს. და ეს იდენტობის პერიოდზე თქვენც მიუთითეთ იქ. იქ ამ ასაკში წარმოჩენილ პრობლემაზე. და ამით ფსიქოლოგმა გაიგო გარდატეხის ასაკამდე თქვენთან რა ხდებოდა. უი, საინტერესოა. შობლებთან დამოკიდებულება, შობლების მხრიდან. დამოკიდებულება, ხო? დამოკიდებულება, ხო, როგორი არის? იმიტომ რომ თქვენი ქცევა იყო ოპოზიციური ქცევა. გეძახოდე, მოდი ჩამე, თქვენი უმოდით, არ მიდიოდით, მე კი გინდოდეთ, მე ჩამდი და ასე შემდეგ. ესა ოპოზიციური ქცევა. ეხლა ოპოზიციური ქცევა საკუთარ სახელთან იდენტობა და არა მხოლოდ საკუთარ სახელთან, ამასახში ხდება საკუთარ სქესთან იდენტობა, სოციალურ როლთან იდენტობა, საკუთარ შესაძლებლობებთან მისი აღმოჩენა იდენტობა და ასე შემდეგ. სხვათაშორის დაინტერესებულ მსმენელს შეგვიძლია და მაყურებელს შეგვიძლია უთხრათ, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით კარგი იქნება თუ გაეცნობიან, არის ასეთი ფსიქოლოგი ერიკ ერიქსონი, რომელსაც ჩამოყალიბებული აქვს განხილული, გაანალიზებული არაჩვეულებრივად პირდაპირ სახელმძღვანელოდ შეგეძლია გამოვიყენოთ ფსიქოსოციალური კრიზისები. დაწყებული დაბადებიდან დამთავრებული მხცოვან ასაკამდე. და ეს და არა მხოლოდ ეს, იქ ძალიან საინტერესოა ყველა ეს ასაკი. და ზუსტად, რასაც თქვენ უწოდებთ, რასაც ჩვენ უწოდებთ და რაც ჩვენ პრაქტიკაში გვეძლევა, გარდამავალი ასაკი, როგორც ერთ-ერთი ურთულესი ასაკი, ყველა რთულია. თუ არაადეკვატურია დამოკიდებულება მანამდე. ყველა რთული ასაკია, თუ არ არის არაადეკვატური, რას ნიშნავს, იცით? რომ ადამიანი იბადება თავისი შესაძლებლობებით და ეს შესაძლებლობები არის აი როგორც ბიოლოგიური არსება იბადება, ხო? დავიბადეთ ჩვენ და ვართ ბიოლოგიური არსებანი მხოლოდ. მაგრამ ადამიანად ყოფნის შესაძლებლობაა ჩვენში, ახალშობილში, ადამიანად ყოფნის. და რას ნიშნავს ადამიანად ყოფნა? ერთადერთ რამეს მხოლოდ. საკუთარ თავზე პასუხისგებლობის საკვირველია. მეტი არაფერი. ეს არის და ეს. აი ამასთან იყრის მერე ყველაფერი თავს. და ეს ხდება სოციალიზაციის პროცესში.
ეს პროცესი სოციალიზაციასთანაა დაკავშირებული. Და ეს სოციალიზაცია აი რა არის? Სად არის? Სად? Სად უნდა ვიპოვო მე სივრცე ეს არის? ეს კულტურული მემკვიდრეობაა. ჩვენ ვიბადებით ჩვენი ბიოლოგიური მემკვიდრეობით. ეს ბიოლოგიური მემკვიდრეობა არის ის შესაძლებლობები, რომლითაც მე მოვევლინები ამ ქვეყანას, მაგრამ მე ვხდება კულტურული მემკვიდრეობა, ენა, ეს ნეჩოულებები, ეს ტრადიციები, ყველაფერი, რაც ადამიანს შეუქმნია. კულტურა ფართო გაგებით, ეს არის ის, რაც ადამიანის მიერ შექმნილია. ქალბატონანა, რა მინდა გკითხოთ და ვიკითხო. ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ შესაძლოა მშობელს, იმიტომ რომ არის ძალიან დაკავებულია, ასე დაკავებული, იმიტომ რომ ასეთი ცხოვრების რეჟიმი გვაქვს, სამწუხაროდ შესაძლოა არ კონდეს ლიტერატურის კითხვის დრო, საშუალება, შესაძლოა სურვილიც, არ ვიცი, ეს ბათი ფასუხის მიგებლობა. ამ შემთხვევაში რა შეიძლება ვურჩიოთ მშობლებს პრაქტიკული რჩევები, ასეთი ხშირ შემთხვევაში მე როგორც და მირჩევნია ხოლმე რომ იქვე უცებ კონკრეტული რაღაცა რჩევა მოვისმინო, რომ ჩემი შვილი არ ჭამს სიტყვაზე, კარგად არ სადილობს და როგორ უნდა ჩავერიო. გარდატეხის ასაკში ანუ გამოვლინებები არის სწავლასთან დაკავშირებით, სიჯიუტები, სასიყვარულო ისტორიები ჩნდება, აი მაგალითად მე მყავს ოჯახზე ჩემი დიშვილი, რომელთანაც ცოტა იქ აქვს მსგავსი ამბები. თუ არ შესაძლოა ასეთი, მე არ მომწონს ხოლმე რომ ამბობენ რეცეპტები, ვით რო არიგებენ, მაგრამ კონკრეტული ესეც მაინც ალბათ ინდივიდუალურია ოჯახიდან გამომდე. აი რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ მშობელს, რომ თუ ლიტერატურისთვის არ ძალიან სამწუხაროდ, მე მოვინიშნე კიდეც, მაგრამ აი რა უფრო ვეჯიუტოთ, უფრო ჩვენი გავატაროთ ჩვენი დამოკიდებულებები. ამბობს, იმიტომ რომ ანუ თუ გახდება მოსიყვარულე ოპოზიციაში დგება, რომ თავს მაბეზრებ, თუ შედის კონფლიქტში, ამაზეც ოპოზიციაში დგება, რომ არ გიყვარვარ, ხო, ანუ რა რჩევები შეძლო ეცეთ? მოდი, იცით რა, თქვენ მეკითხებით მე როგორც ფსიქოლოგს, რომ რა რჩევები მივცეთ მშობლებს. მე ჩემილია მოგცეთ თქვენ რჩევა, ეხლა ხო ტელევიზია არ მეშლება. ანუ არ მეშლება. დამდილად ხო, მე ტელევიზიებს მივცემ რჩევას. პირველ რიგში. აი ესეთი დარე გადაცემებია ძალიან ხშირად. იმდენად აი არა ჯანსაღი. არა ჯანსაღში რას გულისხმობთ? ანუ უარყოფითი ენერგიები. ადამიანი სადაც დაკნინებულია ყველა არა ჯანსაღი. მადლობა ღმერთს, ვიდრე აქ შემოვიდოდი. მე მანამდე ვთქვი ის, რაც ეხლა უნდა ვთქვა. თორე ძალიან უხერხულად ვიგრძნობდი თავს საკუთარ თავთან. ძალიან. აი თქვენ რომ შემოდით იქ უკვე სადაც მე ცდილობდნენ ჩემს გამშვენებლად. მე გამოვიდი. სადაც ცდილობდნენ. ხო? აი იქ მე ოთხარი არაჩოულებრივ თქვენს. დიახ, გოგონას რო ერთადერთი რაც მე ქართულ ტელესივრცეში მინახავს. კეთილ განწყობილი, სიყვარულით ახსავსე, ჯანმრთელი იუმორი, ადამიანზე ორიენტირებული, ხო? ეს იყო ის სერიალები, რომელსაც ერქვა შუა ქალაქი. დანარჩენს ძალიან ბოდიში, ძალიან მომერიდებოდა ამის თქმას საკუთარ თავთან, რომ ეს ნათქვამი არ ქონდეს. ხო, აი ამიტომ. ესე ძალიან დარე გადაცემებია. სადაც არის უმეტეს შემთხვევაში ბილცითყვაობა, იუმორის, აი არაჯანსაღი იუმორის, სადაც ადამიანი დაკნინებულია, სადაც ადამიანი არის ხელყოფილი. იცით, როდესაც კაცი ადამიანს კითხულობ, დახურავ წიგს და ლუარსაბი გიყვარს, მაგრამ ლუარსაბობა აღარ გინდა. ქალბატონო, აი ასეთი უნდა იყოს დიდი გავლენა აქვს. ძალიან დიდი. მე უკვე ასაკობრივ. ძალიან დიდი, ძალიან დიდი. აი როგორ მეტყველებ, რასაკვირველია, რა თქმა უნდა, პირველთაგანვე იყოს სიტყვა. სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი შაბელბარავა. აი ეხლა გადავიდეთ ჩვენ მე რას ტელევიზიებს ურჩია, ხო? ძალიან მოკლედ იყო ის, რომ ეს ანალოგია გადაიღონ, რომ როგორი არის, როგორ შეიძლება ადამიანმა გამოხატოს აი ეს ღირებულებები. ეს ერთი თემა.
ეხლა მეორე, თქვენ რაც მითხარით, რა უნდა გააკეთოს შობელმა. მე ვიცი, რომ სატელევიზიო გადაცემის ფორმატი ძალიან წირია დროის მიხედვით. და ამიტომ ცოტა ვიჩქარებ და გეტყვით რა. ერთადერთი ფორმულა, აი როგორც აი მსოფლიო მიზიდულობის კანონში ძალიან ბევრი რამე არის, ხო, ამ გრავიტაციულ ველისათვის დამახასიათებელი და მოკლედაა ნათქვამი, ხო? აი ასე მოკლედ შეიძლება ითქვას ფსიქოლოგის მხრიდან რჩევა მშობლებს, რომ ის საკითხი საკუთარ სახელთან დამოკიდებულებაში, რომ თქვენ შვენიერი სახელის პატრონს კახაბერს გაგიჩნდა, რომ თქვენ ოპოზიციურ რჩევაში ყავი, რომ მეც მქონდა ასეთი თქვენს და ყველას აქვს, ხო? აი ესეთი რაღაცა, სადაც აი დამოკიდებულებამ შექმნა ეს ხარვეზი და გარდამავალი ასაკი სირთულე. გარდამავალი ასაკი სირთულე მანამდეა. და პირველი ჯიუტობის ხანა 2-დან 4-5 წლამდე გრძელდება. იქ არის ნაღმი ჩადებული. რომელიც აკეთებს იქ 2-დან 5 წლამდე. როგორ მართეთ? მანამდე არის ფარული პერიოდი, ლატენტური პერიოდი და ბავშვი არის შეიძლება მორჩილი მეტნაკლებად და შპერი არის აი ასეთი, რომელიც ციტლერის შესახებ წიგნი აქვს არაჩვეულებრივ დაწერილი და იქ ერთ ადგილას წერს, მე მგონი იმ წიგშია, სხვაგან არ ვიცი, მე მგონი იმაში არის სწორედ ნათქვა, რომ ჰიტლერს დედა რო დაუძახებ და ადოლფ ეხლავე დედიო ესეთი ის ჰქონდა. მაგრამ 2-დან 5 წლამდე იყო ის ნაღმი ჩადებული, რომელიც ასე 4-5 წლის ასაკიდან 11-10 წლამდე აჯახებს ეხლავე დედიკო და მე აჯახებ. ქალბატონო, რა კიდე რაღაცა მინდა გითხოთ. აუ, ჯერ შობლებზე მივიღოთ. ხო, მივდივართ, მაგედ ამიტომ მინდა რომ ზუსტად რაღაცა ხაზი გავუსვათ. ხა ჩემ შვილს მოვიკითხავ სალონის 11 წლის არ დავწtildeობ, რომ რაღაცა ქცევები რას არ მომწონს. ან რაღაც დამაკმაყოფილებელი არ არის ჩემთვის. და ვატყობ რომ ის რაღაცა მას სურვილი აქვს ამის გაკეთების, ხანდახან არის რომ მეც იგივეს ვაკეთებ. და მე ცოტა უცნაურად მიყურებს ხოლმე და ამას მითხრა რომ რაღაცა როდემდე უნდა გაგძლდეს ეს ამბავი რომ მე გავიზარდე უკვე რა. ხო, აი ეს შენ ჩემსავით იქცევი და მოდი შევამინდა მე პრობლემს მივცეთ ჩევა. მოდი თქვენ იმიტომ იქცევით ისეთნაირად რომ რაც უნდა გითხრათ ის ეთყობა იგრძენით. ეხ მე კი რა უნდა გითხრათ ის კი რა მის თქვენ სურთიერთობაში. და ეცადეთ ამეთი გამოგეხატათ და ამას რა ქვია ეცით მისი გრძნობის ამოცნობა, მაგრამ ამას არ მიიღებს მოზარდი. იმიტომ არ მიიღებს რომ ეს მეტნაკლებად მაინც ინტუიციურ დონეზე როგორც მისი გულის მოგება ასე ჩაითვლება. აი კარგი სიტყვა ახსენეთ მიიღებს. რას მიიღებენ ჩვენგან ჩვენი შვილები, როდესაც გეჯუტებიან სწავლაზე? კი, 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 ეხლა მეკეთებს. არ მეცადინეობს, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, რატო არ უნდა მეცადინეობა? ეზარება. ხო, და მაშინ უთხრათ, გეზარება, ხო? გეზარება რა. თუ კიდე უთხარი ასე, გეზარება? მეუღებელია. ხო. გეზარება, ხო? ოსას დიდი მნიშვნელობა. გეზარება, ხო? გეზარება რა. აი ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ მე შენი გრძნობა მოვიცანი, მაგრამ დამამდროულად შენთანა ვარ. აჰა. ნახეთ, თქვენ სიტყვა ტონი თქვით, ტონსაც მნიშვნელობა აქვს. ფსიქოლოგები ასია, ყველა სიტყვას იჯერა. დასაბუნებელია. ახლა რატომ აქვს ტონს მნიშვნელობა? არის ტექსტი და არის ქვეტექსტი. ტექსტი ჩემ ცნობიერზე მოქმედებს, ლოზუნგია, პლაკატია და ასე შემდეგ. მაგრამ ინტონაცია და იქ მახვილი, რაველსაც პარალინგვისტური მეტყველება ჰქვია და აი ერთი სიტყვა, აი ნახე, სიტყვაც არა, რაღაც შურისდება რაღაც. გეზარება ხო? არ გინდა რა? აი ეს არა და ხო? იმი ეს ინტონაცია, აი ეს გამოთქმა ქმნის კონტექსტს. ეს კონტექსტი მიდის თლიანად ჩემს არაცნობიერ ფსიქიკურზე. იქ არის ისი ენერგია. არაცნობიერ ფსიქიკურზე აქვს ენერგია. ქალბატონო, ნანა, ეს გასაგებია, მაგრამ აი როდესაც მშობელი ამბობს, რომ ჩემი შვილი დგას სულ ოპოზიციაში, როგორც არ უნდა მივუდგე. აი თუნდაც ეგრე, სითბოთი სიყვარულით, კარგი გეზარება, მოდი ერთად გავისეიო. არა, ეს სწორი გამონათქვამი არა. ხო, ანუ რა მნიშვნელობა? მოდი გეზარება ერთად გავისეიო, რომ ეს გავისეიო, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე დამღა. და
გადაადეთ, რომ შენ გეზარება, მაგრამ მოდი გეზარება ერთად გავისეროთ. ეგ იგივე არის, რომ ჩემი გულის რაღაც მოგებას ცდილობ და აი ასე მიტრა. გეზარება ხო? გეზარება არა, არ გინდა რა სკოლაში წასვლა. და დაეთანხმების თქოს. ანუ თანაგრძნობა უნდა ამოცნობა გრძნობის და თანაგამცდელობა. და შემდეგ რა უნდა? ეს ორი რამე. აი ამის შემდეგ არის ის, რომ მე უგზავნი ჩემს განცდას, მე შეთყობინებას და უშვათ. აი ოთახი აქვს მოუწესრიგებელი, ხო? და ნახე რა რა დაგაგებ დაგეზარა დაალაგება რა. ხო. შენ არ მიაქცია მას ყურადღება, ხო? და მე ნახეთ, იწება 5 პუნქტისაგან შედგება. აჰა. რა არის? პირველი. პირველი პირის ნაცვალ სახელი მე. მე გელაპარაკები ჩემს შესახებ. შენ არ გიხებ. იმიტომ რომ ურთიერთობაში მთავარი ადამიანმა იგრძნოს მისი პიროვნული მნიშვნელობა ჩემი მხრიდან მის დამოკიდებულებაში, ნებისმიერ შემთხვევაში ასეა. ორი ადამიანის ურთიერთობაში, ერთისა და მრავალის ურთიერთობაში, მრავალისა და ერთთან ურთიერთობაში, მრავალისა და მრავალის ურთიერთობაში. ყველგან ეს უნდა იყოს. მაგრამ როდესაც პასუხია შენ ხარ და მე. ამიტომ უნდა იყოს შვაში. ქრისტე რომ ლაპარაკოს თუ რა ადამიანს ერთმანეთი უყვარს, შვაში მე ვარო. როცა შენ ხარ და მე ვარ, არამც თუ ეს თუ ასე არის, რომ შენ ხარ და მე ვარ, ეს იდეალური მდგომარეობა. საქმეც ისა ჩვენ უმეტეს შემთხვევაში ვითხოვთ, რომ მე რო ვარ, შენც მე უნდა გახდე. ეს არა. და გავაგრძელებ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ დრო არ გყოფნის, მე ძალიან გავწუხდები. დავწუხდები. პირველი პირის ნაცვალსახელი მე. იმიტომ რომ მე ჩემსას გატყობინებ შენს ახლა. მე ხო შენი გრძნობა ამოვიცანე. ხო ჩემი დაგი დასტურე და შენთან შემოვდი. ახლა შენ მომყევ ხარ ჩემთან და ეს ნიშნავს, რომ შენ იყო, მე ვიყო და ჩვენი განცდები იყოს გაცვლილი ერთმანეთში. პირველი პირის ნაცვალსახელი მე, შემდეგ ჩემი ემოცია. მე ძალიან წუხვარ. ან ძალიან გამიხარდება როგორ წავიყვანთ საუბარს. ძალიან წუხვარ, რომ ამის დალაგებას ეხლა დრო უნდა დავკარგო და მე სხვა საქმე გამიფუჭდებოდა. ნახეთ, პირველი მე, მეორე ჩემი ემოცია, რომ მე წუხვარ, მესამე რა წუხვარ, რომ ეს ეხლა მე უნდა დავალაგო. მერე რატომ არის სამწუხარო რომ მე უნდა დავალაგო? იმიტომ რომ მე დრო დამეკარგება და სხვა რამე მქონდა გასაკეთებელი და მივედით ეხლა ჩვენ შორის ურთიერთობას. შენგან ჩემი პატივისცემა სიყვარული იქნებოდა, რომ ეს სხვა დროს ასე დავალაგო ან გააკეთო. რა არის? რა არის? ასე მოსესმენად ისეთი მარტივი გამოტონა. ისე კარგი მოსესმენია. სახლში რომ მივალ, დედა ასე მივაწყობ ჩემ შვილებს, ისე რომ ხმას არა საერთოდ არ შემეკამეთ. მიუხედავად იმისა, რომ ახლა კიდე ერთი ხერხი. დაუშვათ ასე არ გამოდის, ხო? არ გამოდის აი ასეთნაირად რაღაცა სიტუაციის, რაღაცის გამო. ბავშვს მოაქვს აი ესე რაღაცა უნდა წაიო. ან ხამით გეუბნება 11 საათზე დედა უნდა წავიდე ამ ხანაკთან ამ мама ან რაღაცა რას აი ხელის გული ხედავთ ხო აი ხელის გული ეს ხელის გულის ჩვენება ეს არის არქეტიპულიდან მომდინარე რა ეს არის რომ პირველი ადამიანები ერთმანეთს აჩვენებდნენ მე შენიანი ვარ, მშვიდობიანი ვარ, ხელში არაფერი არ მიჭირავს. გამარჯობა ხო რაღაცა. ხო, ნუ ეს და ნახეთ როგორ არის ჩვენ არქეტიპული, ყველაფერი მოყვება, ყველაფერი ჩვენშია, ის გადაცემებს და ტელევიზია გვავიწყებს თორე. ის უ ჩვენშია, ჩვენში. და ვაჩვენოთ ვეუნები, არა. ეს არ შეიძლება. მაგრამ ეს არ შეიძლება, არ უნდა იყოს მკაცრი, არ უნდა იყოს ბძანება, არ უნდა იყოს თხოვნის შემცველი. მოსაწყლე. ეს უნდა იყოს მკაფიოდ ნათქვა მის სიტყვები. არა, ეს არ შეიძლება. ახლა არ შეიძლება ასე გვიან გასვლა, ნუ რაღაცის გამო. ნუ ამას მე განმარტებებს თუ მოყვეს. არა, ეს პირველი ნაბიჯია. მეორე ნაბიჯი არის
რატომ უნდა ავხსნათ? რა მოყვება ამას? რა მოყვება და ახლა რაღაცა საშიშროების დახატვა არა, მე ვიღელვებ, მე ვიქნები თვითონ განცდაში, იმიტომ რომ 1000 რა ხდება, თქვა დაუშვათ რა, რა შეიძლება. ანუ ისე მეზე გადავა. მესამე ნაბიჯი არის, რომ ალტერნატივას ვთავაზობთ. ალტერნატივას თუ იმას დროის გატარება უნდა, თუ ამ ხანაგებთან წასვლა უნდა, თუ ფილმის ნახვა, იმის და მიხედვით. მაგრამ შეიძლება და აი ამ მიდგომას, ამ დამოკიდებულებას, აი ამ არასთქმას მნიშვნელობა უფრო და უფრო მეტად მიენიჭება და გამტკიცდება, თუ ზოგჯერ გამონაკლის დაუშვებთ და ვეთყვით. ამჯერად გამონაკლისის სახით. დაუშვათ, ბავშვმა უნდა დაიძინოს, თქვათ, 9 საათზე. სტუმრები არიან. ახლა არეუნები არ შეიძლება უნდა წახვიდე დაიძინო. ეხლა შენი ძილის დრო არის მართალია, მაგრამ რადგან სტუმრებია, გამონაკლისის სახით დღეს გამონაკლისი იქნება და შეიძლება მე გითხოვოთ. ზუსტად აი ეს ფაქტია. ჩემ ბავშვობაში იყო ესეთ შემთხვევა, ახლა გამახსენდა, ჩემ მშობლებს უთქვამთ, რომ კარგი, რადგან დღეს სტუმრები ყავს გამონაკლისის სახით. ოღონდ მე ველოდებოდი ყოველთვის სტუმრების მოსვლას. ეს გამონაკლისი უნდა ყოფილიყო მე კიდე. ჩემები არ იყო. და რაღაცა ეს პოზიცია ძალიან მომეწონა. და ველოდებოდი სტუმრებს. და ეხლა ხარ შვედიერი ქართველი სტუმართ მოყვარ. უი ხო. სასახლეში როგორც წესი ისე ვიტყვი შესაძლოა და უხეშად და უცებ რადგანაც ეთერში ვართ. გარდატეხის სასახლეში როგორც წესი გვეწვევა პირველი სიყვარული, აღქმა საპირისპიროს ქესის და ასე შემდეგ, მასთან თან დაყოლილი ვნებები, განცდები, ემოციები, თუნდაც მთელი ღამე მე მინახავს ჩემ საახლობლოში ღამე გათენებული 12 წლის ბავშვი, იმიტომ რომ ტელეფონს არ შორდება და მშობელი ღელავს, არ გაშვება, დანაშაულია გაშვება, უფრო საშიშროება, რომ იმის იქით არ გადადგას ნაბიჯი, ვიდრე უნდა გადადგას. ამ შემთხვევაში ჩნდება ხოლმე თითქმის ერთი და იგივე კითხვა. როგორ დავუმეგობრდე? მიდი რა შენ დაელაპარაკე, მოგიყვება შენ? ანუ ყოფილი არ გქონდა და მე არ მიყვება თავის პირად, მიდი შენ. აი აქ რა ხდება, რა უნდა ვქნა? ისეთ როგორ არის, რომ აი როდესაც ბავშვი ახლა გარდამავალი ასაკზე, ჩვენ თითქმის არაფერი არ გვითხოს, გულწრფელად გითხრათ, იმიტომ რომ ეგ ძალიან ბევრი რამ არის და აი აქ არის, იცით რომ აუცილებლად უნდა ვნახოთ, რომ ჩვენს თავში თვითონ მშობელმა, აი ჩვენთან მაგალითად არის მშობელთა ტრენინგები. ახლა ან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად პროფესიონალურად, რამდენად საკითხის ღრმა ცოდნით ამას მიაწოდი თვითონ მშობელს, იცით? ძალიან ერთი ფსიქოლოგი, ასეთი ძალიან საინტერესო ფსიქოლოგი ირმინი ალომი და ის ლაპარაკობს, რომ შექმენი ყოველი პაციენტისათვის თავისი სპეციფიკური განსაკუთრებული ინდივიდუალური ფსიქოთერაპია. არამც თუ რომელიმე კონკრეტულ ადამიანს ბავშვს აი ამ ურთიერთობაში, ხო, თავისი სმართლა სპეციფიური და დამახასიათებელი არ ქონდეს, ღმერთმან უქნას, რომ ასე არ იყოს, ხო? ეს ასია, რომ არის ყველა თავისი ინდივიდუალური, მაგრამ კანონზომიერება მაინც ერთია. მოფერება ყველას უნდა კარგი გაგებით ლაპარაკო. მოფერება არის გრძნობის ამოცნობა. როდესაც შენ მე მიმიხვდები, რა განცდა მაქვს, რა მაწუხებს, რა მჭირს, არაფერი ადამიანური უცხო არ არის, ხო? აი ვის უნდა გაუკვირდეს, რომ დამეზაროს რაიმე, ხო? ადამიანურია ეს. გინდა ის, რომ კარგი ნიშანი არ მივიღე, გინდა ის, რომ მე ახლა ჩემს მეგობრებთან ერთად მინდა სწორედ ამ ღამით წასვლა, ღამის თევა მინდა, იმიტომ რომ ყველასია, ყველა აკეთებს. ეს ყველაფერი უნდა გავიქოთ, უნდა მისი განცდის თანაგანცდელი ვიყოთ. ემპათიურობა ეს არის, ხო? და აი მისი განცდიდან ჩვენ მისი გამოცნობას როცა მოვახერხებ, ჩემი განცდის გადაცემაც შემიძლია იმ დროს, მაგრამ მე ყოველთვის აი ამ შემთხვევაში უნდა ვიყო
ძალიან ღია, ძალიან მართალი გახსნილი. სკოლიდან მოდის ბავშვი. აი, გახსნილობა და მე მეთხრეს, არა შენ გეტყვის და მე არ მეტყვის. მოვიდა ბავშვი. აბა რა ხდებოდა დღეს სკოლაში? Ну, ეს არ არის. ხომ ისაღებს? მაგრამ, ხო, მაგრამ აი ნახეთ მოვიდა კარხასიაძე. კარხა რა კარხასიაძე ხარ დღეს? ხო, კარგი რამეები იყო რა. ხო, იცი და იტყვის რომ მასწავლებელმა ასე გამიძახა და რაღაცა. გაგიძახა? ხო, გამიძახა და ისე მოვყევი დრო ისე რომ მეც კმაყოფილი ვიყავი ძალიან. მე კმაყოფილი ყავი. ხო, ხო, იცი, იმიტომ რომ მე აი ამ საკითხი ესე გავშალე. ნახეთ? ანუ ჩაულებრივად მისი ნათქვამი ფრაზიდან ამოიღე ის რაზედაც აქცენტი შეიძლება გააკეთო და გაყევი და გაყევი. ხალხთან ნანა, ესე იგი აქ მარტო ოჯახზე არ არის ოჯახზე, ხო მარტო ყველაფერი? გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ოჯახია პირველი გარემო. გასაგებია, მაგრამ სკოლასაც ერთი ჩამოთან სკოლა, სამეგობრო წრე ამ დროს ხო ძალიან ბევრი რაღაც ხდება. აი, კი, კი. აი, გარდამავალ ასაკში აქვს მნიშვნელობა სამეგრობრო წერს განსაკუთრებით. იმიტომ დამწნა გული რომ გარდამავალ ასაკში ცოტა დრო გვაქვს. რატო? შეიძლება მშობელმა დაუშალოს მაგ პერიოდში ვიღაცასთან. არა, ხო, ურთიერთობა ვიღაცასთან. ნუ თქვა შეიძლება დაშლა სიტყვა, აი ეს სიტყვა დაშლა, დაუშალი, აუკრძალე რაღაცა. ეს აკრძალვები და მას თავისი სპეციფიკა აქვს. აკრძალვა და მიმართული იყოს იქეთკენ რომ პოზიტიური გამდგეს. გასაგებია, მაგრამ არის პრაქტიკაში ხომ არის ასეთ რაღაცა? რო არის მე შედეგები არ გვაქვს კარგი. სხვა შედეგებს ვიღებთ. შედეგებიათ ვიღოთ საკუთარი თავის მნიშვნელობის დაკარგვა. ყველაზე სავალალო მნიშვნელობა. ჩემს სამეგობროში ვისაც უფრო მკაცრად ექცეოდნენ, ვისაც მეტი აგრძალვა ჰქონდა, ვისაც მეტი ჩაკეტულობა ჰქონდა, გაცილებით უფრო ცუდ შედეგებამდე მივიდა, ვისაც უფრო მეტი თავი. ნუ მაგათაც მეგონა ქალბატონ ნანა რომ ძალიან თავისუფალი ვარ, თქო და თურმე დედა ჩემი ისე მაკონტროლებდა. ეხლა ვიცი ამას. დრო ეხლა რომ ვისმე აგრძალვები მართლა არ მქონდა. აუცილებელი. ისე მაკონტროლებდა ის რომ მე ვერ ხვდებოდი. აი ეხლა რამოდენიმე სიტყვით გეტყვი, სულ ჩქარობ ეხლა. არსებობს 4 ტიპი ოჯახის. ეს 4 ტიპი ოჯახის განსხვავდება იმის მიხედვით და ეს ტიპოლოგია არის ჩამოყალიბებული იმის მიხედვით თუ როგორი არის ამ ოჯახებში სითფოსა და კონტროლის განაწილება, პროპორცია. არის ავტორიტეტული ოჯახი, სადაც ავტორიტეტია ოჯახში. არავინ არ ფიქროს, არასოდეს არ დაუშვან ოჯახებმა, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეცეთ ავტორიტეტი ისა, ვისაც მატერიალურად უზრუნველყოფს ოჯახი, ვინც უზრუნველყოფს მატერიალურად ოჯახს. არავითარ შემთხვევაში ეს არ ფიქროთ. ავტორიტეტი არის ოჯახში ის, ვინც მეორე ადამიანის გრძნობის ამოცნობას ახერხებს. ვისაც შეუძლია რომ გრძნობა ამოიცნოს. ეს არის უკვე ავტორიტეტი. ავტორიტეტული ოჯახი არის იდეალური ოჯახი ფსიქოლოგიურად, მაგრამ იქ თუ აი გრაფიკულად რო წარმოსახოთ, რომ აი ეს არის ოჯახში სითფოსა და განაწილების აი ეს ღარი აქედან აქამდე. ამდენი უნდა იყოს გრძნობის ამოცნობა და სითბო და აი ასეთი მცირე დოზა უნდა იყოს მაინც კონტროლი. არის ავტორიტარული ოჯახი, სადაც მხოლოდ კონტროლია. და არის ლიბერალური, სადაც მხოლოდ სითბოა და არის ნეიტრალური, არც სითბოა და არც კონტროლია როგორც გეტყვი. აი ეს სამივე ხარვეზის მატარებელია, იმით რომ იქ მოზ არამხოლოდ მოზარდი, მხცოვანი საშუალო ნებისმიერი ასაკის ადამიანი საკუთარი თავის გამოხატვას ვერ ახერხებს და არასოდეს არ ამბობენ და ლაპარაკობენ ისინი იმას და ვერც აგნებენ თავიანთ თავში რა წუხებ და რა არა. რო თქვას ადამიანმა ჩემთან, თქვენთან, თქვენთან რა უხარია და რა წეს აგნებს კი? აღმოჩენილი და მიგდებული აქ თავის თავთან. ძალიან რთულია.
ამ ყველაფერს მიგერ. მე უცებ ხა მინდა გითხრათ, ჩემი ასე დედური და ჩემი გამოცდილებებით გადავწყვიტე რა ჩემ შულებთან, როგორც ჩვენს გოგონები არიან და კიდე რაღაც განსაკუთრებული ეგოიზმით გამოვირჩევი ალბათ როგორც დედა, იმიტომ რომ არაფერი დამიმალონ, გოგონა და მგონია რომ რაღაცნაირად ყოველთვის მეორე პლანზეა სამწუხაროდ ასე ვფიქრობ. სამწუხაროდ ასე ვფიქრობ. მივაგენი ჩემთვის ესე თვითონ ხრიქს, რომ დავისვამ ხოლმე, თუნდაც საუზმეა ეს ადილით, არ აქვს მნიშვნელობა რა მოქმედებას ჩავდივართ, ვუყვები ხოლმე მათ ჩემს ამბებს. ეს იქნება სამსახური, მეგობართან რაღაც კონფლიქტური, თუნდაც მეუღლესთან სიტყვა სიყვარული და ნუ რაღაცა გაურკვევლობა, როგორც ყველგან ხდება. ოღონდ მივდივარ იქამდე, სადამდე შეიძლება მათ მოისმინონ იმ ლექსიკით და იმ შინაარსით და სულ მათ ვუჩენ განცდას, რომ ვეჭორავები ბრჭყალებში, რომ ვაჩვე, რომ მათაც მერე დასხდნენ და მეჭორავენ და ეს გადაცემა არაკურებია. მე გქვი ცოტა გამომდის. რაღაც კარტები გაგახსენე. სულ მეჭორავები არის ის. მე ვაჭორობ არ გქვი, ამას ქვია ემოციათა გაცვლა, ესა და ეს ურთიერთობა. რა თქმა უნდა, რომ ამას როცა ბუნებრივად აკეთებ და გულის მოგების მიზნით, იმიტომ რომ არავერბალური შეტყობინებები, ანუ სხეულის ენა ჩვენ ყოველთვის გვამშღავნებს. და ეს როდესაც თავად შეხარ ჩაფლული თვითონ ამაში, ეს მიმღებლობს, იცით? ეს ყოველთვის მიმღებლობს. მე დავიტანჯებოდი, არც ერთი სიტყვა არ გამახსენდებოდა და რაღაცები ეხლა ძალიან ესე მოდის, რომ მე ეხლა ვცდილობდი, რომ რაღაცა ისეთი ვთქვა, რომ კარგი გამომივიდეს, არ ვიცი. კარგი გამომა, იყავი ის რაც ხარ. რაც ხარ, თავისით მომავალ. იყავი ის რაც ხარ. რაც გამოვა, გამოვა, რაც გამოვა ის ხარ შენ. და შენ ყოველთვის უნიკალური ხარ, ერთადერთი ხარ, განუმეორებელი ხარ. იმას არ ქვია კარგი ან ცუდი. მე ვარ მე. ჭეშმარიტი ურთიერთობების ხასიათია, ჭეშმარიტი მეგობრობა და სიყვარული დაფუძნებულია და მუდმივია ის, როგორიც ხარ, ისეთი რომ მიყვარხარ, როგორიც ხარ, ისეთი რომ გემეგობრები და ასე შემდეგ. ხო, აი ეს არის. მე მაინც გონია რომ ეს პრობლემა იმიტომ არ გამძაფრებული, რომ ცხოვრების ტემპიც არის შეცვლილი, აჩქარებული, უფრო მეტი სტრესი აქვს ადამიანებს და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებელი გაითვალისწინებს ქალბატონს. ცხოვრება არის ტემპი აჩქარებული, ეს აჩქარებული, ის აჩქარებული, ის გაძვირებული. არაფერი გაიაფებული, მაგრამ ეცადეთ ერთია კანონზომიერება ყველა ურთიერთობაში. განვაცდე მე თუ ისე დავამყარებ შენთან ურთიერთობას, რომ მე ვიყო კარგად, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ შენი თავის მნიშვნელობა განიცადე. ყოველთვის ყველა მიცოდეს, რომ ყველა ურთიერთობაში, ყველა საქმეში, ყველა მიმართებაში მე უნდა ვიყო კარგად და მე მაშინ ვიქნები კარგად. ზუსტად, როდესაც სწორედ იმას გავაკეთებ, რაც უნდა გავაკეთო და ეს უნდა ემყარება სამ რამეს. ერთი, მინდა რომ კარგი ადამიანი ყავნის გავაკეთო. ცოტა სწრაფად დროის პრობლემა აქვს. მეორე, შემიძლია და მესამე საჭიროა და კიდევ ერთი ჩვენს მაყურებელს რო უთხრა. ყველამ წაიკითხოს, ყველამ წაიკითხოს. ძალიან დაადვილი წასაკითხი არაპროფესიონალებისათვის ვიქტორ ფრანკლის წიგნები, რომელმაც მან გამოცდილები დაწერა საკონცენტრაციო ბანაკში და ზოგჯერ ჩვენი ცხოვრება სხვადასხვა მიზეზების გამო რაღაცით გავს. გავსო. გავატანონა. მიუხედავად ყველაფრისა, ვიქტორ ფრანკლმა თქვა: ცხოვრებას უთხარი დიახ. დიახ, დიახ. ცხოვრებას და განცდებს უნდა უთხარ დიახ. მადლობა ძალიან დიდი.